მართველი კი ანუ რილზი მოყვება. Აი ეს არის ის ბაიკი, რაზეც გეუბნებოდით ადრე. ჩამოვიდა ლუკას R1 ამერიკიდან. Bad S ნომრებით. Saucari baikia, saucar. Მოგესალმებით მეგობრებო, დღეს არის 1 ოქტომბერი და ამ ვიდეოს ნახავთ ოქტომბრის ბოლოს ან ნოემბერში. Არ ვიცი ზუსტად. ნელას ვიადი, არ შეგაშალოს ხელი და და 1 ოქტომბერი ეს იმას ნიშნავს, რომ კავკასიის ჩემპიონატი წრიულ ბოლაში ბოლო მესამე ეტაპია დღეს. საპრიზო ფონდიც ძალიან კარგია. მოკლედ დახოცავენ ბიჭები ერთმანეთს, რასაც ქვია. ზოგიერთი ელოდება, რომ მეც გამოვალ, მივიღებ მონაწილეობას, მაგრამ სამწუხაროდ ვერ მოახერხე ვერანაირად ჯობდა. ისე ორგანიზატორად დავრჩენილიყავი და ივენთისთვის ყურადღება მიმექცია. ჯობს ახლა ჩატარდეს ყველაფერი ძალიან კარგად და მე შემდეგი წლიდან აუცილებლად ვეცდები, რომ სამივე ეტაპზე მივიღო ეს მონაწილეობა, უფრო კონკურენტულად არი ვიყო. ნახოთ რა გამოვა. სამაგიეროდ შეგიძლიათ შემაგივრათ ლუკას უგულ შემატკივროთ. ძალიან კარგად დაყავს ბაიკი. სამწუხაროდ, რადგან ბაიკი ცოტა გვიან ჩამოვიდა და გზაში იყო, მხოლოდ ორჯერ მოასრო ვარჯიში ტრეკზე. ეცდება კიდე ახლა ვარჯიშებზე ამოიღოს რაღაც დრო. ზახან შეგვეშალა და იქეთა სანაპიროზე ჯობს გადასვლა და იმას ვამბობდი, რომ ბევრი კარგი ბრბოლელი გამოეთიშა სამწუხაროდ ჩემპიონატს. დავით რობანიშვილი, ჩვენი გუნდის კიდევ ერთი წევრი, წაიქცა წინა ივენტზე, როგორც იცით. მოკლედ მოუწია ამ სეზონის დასრულება. დაძაბულობა, რაც ათასიანებს უნდა ჰქონოდათ, და ბრძოლა ჩემპიონობისთვის ბოლო ეტაპამდე ქულაქულაში, სამწუხაროდ ნუ აღარ გამოდის. გიორგი აბაშიძე დარჩა, ჩამოცილდნენ ასე ვთქვათ კონკურენტები და გიორგი რო გახდეს ჩემპიონი, უბრალოდ უნდა დააფინიშოს. თავარი არ წაიქცეს. ხო, ნუ რაღაც სასწაული უნდა მოხდეს ყოველ შემთხვევაში, რომ ლიტრებში ჩემპიონი ვერ გახდეს. აი 600-ებში კი ნუ თამასიზეს აქვს ყველაზე დიდი შანსი, თუმცა მათ უფრო დაძაბული ბრძოლა იქნება. მონაწილეებიც უფრო ბევრნი არიან 600-ში. 600-ებში ლევან გულუამ, რომელსაც ჩემნაირი ბაიკი ყავს, და წინა ეტაპზე მოიგო. სამწუხაროდ მხოლოდ მეორე ეტაპიდან ჩაერთო ჩემპიონატში, რადგან მანამდე MT-9 ყავდა და 1000-ებში მოუწია გამოსვლა, ასე რომ ნუ ქულები არ ყოფნის, რომ ასე ვთქვათ ჩემპიონობას წაეთამაშოს, თუმცა თეორიული შანსი მასაც აქვს. აქაც თამასიძემ უბრალოდ უნდა დააფინიშოს ნორმალურ პოზიციაზე და ჩემპიონი ხდება ისიც. აგრეთვე შანსი აქვს მიხანაშვილს, თუ პირველი ადგილი აიღო და ლიდერმა თამასიძემ არც თუ ისე სახარბიელო პოზიცია, ან საერთოდ ინციდენტი თუ მოხდა, იმედია აღარ მოხდება, აღარ გვინდა ინციდენტები. წინა ეტაპზე იმდენი იყო, რომ საკვარისია. მოკლედ მიხანაშვილს, თამასიძეს აქვს ძალიან დიდი შანსები და შემდეგ ლევან გულუას. და გვაზავა გამოგვეთიშა სამწუხაროდ, მასაც ჰქონდა ჩემპიონობაზე შანსები. და ამ ეტაპზე აღარ იქნება. ეს კი ჭელუა.
Pirouli da, șeni ufroi sari? Ia, meure gerul, sade, pirouli roșeau gibrid, ca o maze, meure, meure gerul, sade, pirouli da, ca o sari, da, mere, mesame, da, sade. Ah, ma glep și e troba, ima scoabrunie. Ma gala baroții, ari, da, mesame, fi asta, pe ce mi-e. Casa gebi. Pet S. California este numărul meu. Șau, șau, șau. Sau se auzi are copa litriani bike aurici ara normalurat jump track ze benzins sadgats 40 tsutchi agar gaqs sausi auzi da kide isit saxsanishnavia ro aminchi guimartlebs zalian 4 eventi me 4 eventia tselsas chveni klubis GMC's da 4 veger idealuri amidi da emtkho da chota guian miuvedit 10a uke dazqebuli Este tu pe Euriuna și Cosmosul, da? A fost aba. Arhisul este sponsor ki, glaunde buratarii magazia motocaraji, am gerat ki isini, triul irpolis, mesame etapis generalul sponsor ebata mogulinen, da, tamamat ce mi-ți liot carom, SN Arian, moto samparoze, uzomut ce are buli, Adamian Ebici Cupi, rumlebiți maximum sacet heaven, am sferos, sacartul și ca sa uitare plat. Șegah se nept, rumati magazia, de bare o spolit coscaia, si ghio GKS Ruanu Merci, sa dați mi-i hept, cu ani motociclist, da scuteristuis, srul service. Goni bargal kes khmareba garkhatitsit kho. Egi. Tanze vitarebo. Tanze vitarebo. Zadeba Luka. Pirveli nomrit ikneba. Avashenits. Agretu Agrișvis Hirsia, ჩვენი ახალი მეგობარი, კომპანია Gezmotorsi, რომელიც გერმანული ძრავის ზეთების წარმოებელი ბრენდის, Liquimolis, ოფიციალური წარმომადგენელია საქართველოში. Შესაბამისად, მთელი წლის განმავლობაში ჩვენი ბაიკების ძრავები საიმედო ხელში იყო. Liquimolis პროდუქტის შეძენა კი შეგიძლიათ Gezmotorsis ფილიალებში და Moto Laguna's სერვის ცენტრშიც. Აი, ახმაურდა, ახმაურდა. Აგუგუნდა ტრეკი. Დაიწყო Vărgișebi, ai modian bicebi. Exasiane biucă iqunenșe suli, atasiane biu vărgișobe nahla, FPRTRES, meore vărgiși ikneba kidev. Is mosam zade beli kadrebi, agar gachvenet, ara ertxel nahet, itzit, rogor uem zade bit holme boxebși. Mainz, bolu etapi aris, Tadzabuloba Matulovs, da un ahot, s-a interesat bolas, el a devenit coela. Da, s-au edit. Oh.
აი ასეთი დინამიური, სუფთა, ლამაზი ბრძოლა იყო 6-ასიანების კლასში. აშკარად შეეტყოთ ბიჭებს, რომ გამოცდილება დააგროვეს, კლასი ამაღლდა. Recordebiți că voi ixna, gamarjuebul ma am bolis, ce mi-am scos și baikit, ertida ormozat schra, ce n-a sau că te s-o drot, reze, e saris absolut urisi gije, litriani baike vidadian am droși. Dar ogor tu tot cu ac, ideu și aici leba, magdrois, gaum jobe seba, taniserom baiki, dar ce s-o stoki, da, ce s-o regulație și ceagides. Agretve რბოლაში მესამე ადგილზე გასულმა მიხა თამაზიძემ საერთო ჩათვლაში დააგროვა ყველაზე მაღალი ქულა და შესაბამისად გახდა კავკასიის ჩემპიონი 6-ასიანების კლასში, პირველი ჩემპიონი. ხოლო ამის შემდეგ კი დაიწყო კულმინაცია ლიტრიანების კლასი, რომელსაც ყველა ასე ველოდით. თუმცა იქ უკვე საჩვენებელი აღარაფერი მაქვს, ბევრი, და რაც მაქვს, შემდეგი ორი წუთის განმავლობაში იხილავთ. Როგორც იცით, რბოლების დროს ხარისხიან საწვავს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ასე რომ კიდევ ერთი ბრენდი, რომელიც არის აღნიშნის ღირსი, ეს არის კომპანია Galfi, რომელიც გვერდში გვედგა და მთელი სეზონის განმავლობაში ვიყენებდით მათ სუპერ საწვავს. ესეც ასე. დასრულდა მესამე ეტაპი და დასრულდა ჩვენი ჩემპიონატის შესაბამისად. ქართულმა მოტოკლუბმა GMC-მ, მოტოფედერაციის და პიტსტოპ აკადემიის ხარდაჭერით ვფიქრობ წარმატებით გაართვა თავი ამ ჩემპიონატს და სეზონის დასაწყისში ვერც კი ვიფიქრებდით, რომ საერთოდ ასეთ შედეგებს მივიღებდით, რაც ძალიან კარგია. რა თქმა უნდა, ყველაფერი იდეალურად არ არის, იყო შეცდომები, იყო ხარვეზები, ვიცით უკვე რა მიმართულებით უნდა ვიმუშაოთ, რა უნდა გამოვასწოროთ და ჩვენს მაქსიმუმს გავაკეთებთ აუცილებლად. მეტი სამუშაო არის ამ სფეროს პოპულარიზაციისკენ, რომ ის ცარიელი ტრიბუნები, რაცაც ხედავდით ტრეკზე, შეივსოს და ამის კულტურა ნელ-ნელა ჩამოყალიბდეს ჩვენთან. და რაც თავარია, თასი ორივე კლასში დარჩა ჩვენთან. 6-ასიანებში თამასიძემ, 1000-ასიანებში აბაშიძემ დატოვეს თასები ჩვენთან. კი, მესმის აზერბაიჯანი ჩვენი მეგობარი ქვეყანა არის, ის ბიჭებიც, ვინც მათი სახელით გამოდიოდა, ძალიან მაგარი ბიჭები იყვნენ, ყველანაირი გაგებით, დაუმეგობრდით კიდეც, მაგრამ შეჯიბრზე, როდესაც გამოდიხარ, ყველას უნდა მოგება, შენ წარმოადგენ შენს ქვეყანას და უკან დასახევი გზაუბრა, რომ დარგავს. თუმცა კონკურენცია იზრდება შემდეგი სეზონიდან, იგივე აზერბაიჯანიდან გაცილებით მეტი წარმომადგენელი აპირებს ჩამოსვლას. აგრეთვე მატება არის ჩვენთანაც, სიახლეები იქნება,
Da, ეს იმეს გვაძლევს, რომ ევრად უფრო საინტერესო სეზონი გველოდება წი. Ეს ჩვენი გიჟური წელიწადი, რაღა თქმა უნდა, შეუმჩნეველი არ დარჩენილა და ამჯერად მთავარი არხის სპორტულ გადაცემაში მიგვიწვიეს ბაიკერები, ხოლო ჩემმა GoPro-მ, რომელიც ბოლო რამოდენიმე წელია უხარვეზოდ მემსახურება, გადაწყვიტა, რომ ხმა არ მოიხოს და მხოლოდ გადაცემის შუა ნაწილიდან ამოიდგა ენა. შესაბამისად, რაღაც კადრებს გამოვტოვებ, მცირე ნაწილს გაჩვენებთ, ხოლო სრული ჩანაწერი გადაცემის ლინკი იქნება ვიდეოს აღწერაში. მოგესალმებით, გადაცემა სპორტი დიდ ქალაქში ეთერშია. კვირა დღეა და ძალიან საინტერესო და ხმაურიანი თემა გვექნება. ალბათ ჩვენი სტუდიიდანაც მიხვდით, რომ ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი დაეთმობა იმ ადამიანებს, რომლებმაც ცხოვრების წესად გაიხადეს აზარტიც, რაღაც ადრენალინიც, გამოწვევაც, სისწრაფეც, ყველაფერი, მოკლედ როგორ უნდა მოვიქცეთ, როდესაც საქმე გვაქვს ნამდვილ ბაიკერებთან, სწორედ აი ასეთ ხალხს გაგაცნობთ ჩვენ. დავიწყოთ ამ დარგის ექსპერტით, მოდი ეს სიტყვა ძალიან პოპულარული გახდა. სიო ახალი კლიჩკა აქ. მე აქ აქეთ ფლანგზე გადავინაცვლებ, თან ძალიან საინტერესო ადამიანი ყავს სტუმრად. ეს არის Street Baron-ი, YouTuber-ი, საკმაოდ საინტერესო გვერდი აქვს და რამდენად მოახერხა აი ცნობიერების ამაღლება Street Baron-მა და ყველაზე ისეთი სასაცილო კომენტები რაც იწერება ხოლმე, როდესაც თქვენ აი ამ სპორტს უწევთ პოპულარიზაციას. ესე იგი, თავიდან დავიწყებ, მოდი. არხი შევქმნი 2019 წელს. ეს არისო გამიზნული, რომ რაღაც ისეთი ვიდეოები გადამეღო. უბრალოდ ყველა ბაიკერს თითქმის ექშენ კამერა უყენია, მოძრაობს, იღებს საინტერესო კადრებს. მეც ეგრე დავიწყე და რომ ნახე, რომ ხალხს აინტერესებდა, შევყევი და ბოლოს 32000 გაუნწერი არის ახლა. ეს თქვენ? ბრავაზა ეს არის. ყველა ელოდება ნუ სახის გამოჩენას და მაშინ წლების წინ თუ შევადარებთ მაშინდელ პერიოდს და ახლა ცნობადობა არის გაზრდილი ძალიან და წლების განმავლობაში კიდევ უახლოეს პერიოდში გაორმაგდება და გასამაგდება კიდევ დარწმუნებული. იცი რა მაინტერესებს, ეს არ უღებ ბევრს და იმიტომ არა ჩვენ სახეს თუ რაღაც იმიჯის ნაწილია? არა, ეს ერთგვარი იმიჯის ნაწილია, ასე ვთქვათ. უღრმესი მადლობა, წარმატებები ყველას და გელოდებით კიდევ აუცილებლად ჩვენ შევხვდები დარწმუნებული ვართ. აგრეთვე უღრმესი მადლობა ყველა სპონსორს. არა აქვს მნიშვნელობა ეს დრაგზე იყო, წრიულ ბოლაზე თუ რამდენ ივენტზე დაგვიდგნენ გვერდში, თქვენს გარეშე ეს ყველაფერი არ გამოვიდოდა და იმედია ჩვენ შორის ისევ გაგრძელდება თანამშრომლობა შემდეგ წლებში. დღეისათვის სულეს იყო, დაგემშვიდობებით, იმედია მოგეწონათ ეს ეპიზოდი და მინდა გახსოვდეთ, რომ მიუხედავად ზამთრისა სტაბილურად გაგრძელდება არხზე ეპიზოდების დადება, უნდა ავინაზღაუროთ ის ჩავარდნა რაც ზაფხულში ჰქონდა, ასე რომ ელოდეთ სიახლეებს და კიდევ მინდოდა მეთქვა, რომ მოტო ფედერაციამ აღიარება მოიპოვა საერთაშორისო მასშტაბით ჩვენმა, ეს კიდევ ბევრ კარგა ამბავს მოგვიტანს ეს სიახლე. აგრეთვე 24 დეკემბერს გალა დაჯილდოება გვაქვს, წლის შემაჯამებელი წვეულება, ასე ვთქვათ. თუმცა ეს ყველაფერი უკვე ცალკე ისტორიაა და ცალკე ეპიზოდში დეტალურად მოგიყვებით ამ ყველაფრის შესახებ. და როგორც ყოველთვის, დროებით.